მოგესალმებით, თქვენ უყურებთ BBR Facts. ჩემს არხზე BBR Facts-ზე ძალიან ბევრი დამედია ვიდეო, სადაც ადამიანებმა ტყეში, გამოქვაბულებში, მიტოებულ ადგილებში, საკუთარ სახლებში და მოკრედ ყველგან დააფიქსირეს რაღაც უცნაური. Შეიძლება ეს იყოს მისტიკური არსება, რაიმე არსების ხმა, რომელიც არავინ არ იცის, მტაცებელი არსება, მისივე ხმა და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი უცნაური, რაც დააფიქსირებიათ. Ბევრჯერ მიჩვენებია თქვენთვის და კიდევ მრავალზე გაჩვენებთ კიდეც. Მაგრამ ამავე ვიდეოში, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, ჩემი ვიდეოებიდან დაფიქსირებული უცნაური რაღაცები მინდა გაჩვენოთ. ეს უცნაური მომენტები შეიძლება იყოს ცხოველის ხმა ან რაიმე მისტიკური. დანარჩენი უკვე თქვენზეა, როდესაც უყურებთ, თავადვე გადაწყვიტეთ. ასევე ამავე ვიდეოს გაკეთების იდეა ერთ-ერთმა გამომწერმა მომაწოდა კომენტარებში. Მოკლედ, დღეს ამ ვიდეოში ნახავთ 9 ძალიან საშიშ მომენტს, რომელიც ჩემსავე ვიდეოებში დააფიქსირეს გამომწერებმა და შემდგომში ეს ყველაფერი ერთად შევკრიფე და აისიც. მაშასე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და რაიქებოდა არხის გამოწერა, ახლა კი დავიწყოთ. Ეს ვიდეო, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ, გადაღებული მაქვს 2019 წლის აგვისტოს რაჭაში ჩემს ძმაკაც ნუკრისთან ერთად. ვინაიდან ჩვენ ვიღებდით ლაშქრობებს, ერთ-ერთ ლაშქრობაზე, რომელიც გავმართეთ ნიკორწმინდაში და მივედით იქვე მდებარე საყინულე ღვიმეში, ასე უწოდებენ მას, მისი საყინულის სიცივისა და ყინულის ფენის გამო, ჩვენ დავაფიქსირეთ რაღაც უცნაური ხმა, რომელიც მღვიმის ერთ-ერთი ძალიან ვიწრო გვირაბიდან გამოდიოდა. Ამ ბლოგს ახლა 121000 ნახვა აქვს და ალბათ ბევრს გეცოდინებათ, მაგრამ ხართ ისეთები, ვისაც ეს ბლოგი ჯერ კიდევ არ გინახავთ და აუცილებლად ნახეთ. ეს კი ახლა რომელსაც გაჩვენებთ, არის სწორედ ის უცნაური ხმა, რომელიც ამავე მღვიმეში დავაფიქსირეთ. კარგად მოუსმინეთ და შემდგომში განვიხილოთ. მოკლედ მეგობრებო, გადავალთ ხა და დაიჭირეთ ხმა ის ფისლე და მანდა მისი. კი, როგორ რა ხო იყო და ფერის. ხომ და იმედია ძიები არ გამჯურო. Kaçı mı interesimiz? Çüçü. İki de ne kovruyor? Mudiyo da hıma. Patara atıs. Video şi tuğayı get abi bitsin. Ama şuan da atıda gavı get. Prinuel ma ro. Hayır ağa çıma gamuz siz. Ma prinuel yarı o şeyle. Ha gam kovuş ya tasırı gaz bine durs. Ak çavidit tu ara. Çavidit mara masa videosu nakat o ismiz kma. Megobre baik xmaroga viget zeygan. Videosu çi ismiz. Ugrat zan patarazı. Ugrat zan zan patarazı da. Mere vetste bir videos kak etebisas ek momenti am uçra. Ta xmaga vazli ero. Მოკლედ ეს ხმა, რომელიც ახლახანს მოისმინეთ, სრულიად შემთხვევით დააფიქსირეთ საყინულის მღვიმეში. ამაზე მაქვს რამდენიმე ვარაუდი. ერთი, ეს არის წყლის მოძრაობა მღვიმეში, რომელიც შეიძლება მღვიმის დიდი სიღრმიდან მოდიოდეს, სადაც წყალი ბუნებრივია იქნება. მეორე, ეს არის ჰაერის მოძრაობა მღვიმის ვიწრო კლდეებში და ნაპრალებში, ხოლო მესამე ვარაუდი, ეს არის რაიმე არსება, რომელიც კონკრეტულად მღვიმეში ბინადრობს და მღვიმის ზემოთ, მიწაზე არასოდეს არ გამოდის. რავი მეგობრებო, ამ სამიდან რომელიმე ვარაუდი ამოირჩიეთ და დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ, რას ეკუთვნოდა ეს უცნაური ხმა, რამაც მაშინ ნამდვილად შეგვაშინა და ამოდროულად ძალიან დიდ ინტერესში ჩაგვაგდო. ახლა გადავიდეთ შემდეგ ვიდეოზე. ეს ვიდეო, რომელსაც ახლა ეკრანზე უყურებთ, გადაღებული გვაქვს 2018 წლის ივნისში. მე და ჩემს მაკაცებს, ლაშას და დავითს. ჩვენ ვიყავით თბილისის ერთ-ერთ მიტოებულ ბუნკერში, რომელიც არის ბუნკერი ლაბირინთი. ის ნამდვილი ლაბირინთია და საკმაოდ დიდი ბუნკერია. მოკლედ, როდესაც შევედით და ვიღებდით ვიდეოებს, სადაც ადამიანებს ვათვალიერებდით ამ ადგილს, სრულიად შემთხვევით დავაფიქსირეთ, რომ თითქოს ვიღაც იყო ბუნკერში, რომელიც ცდილობდა ჩემი და ჩემი მეგობრების შეშინებას. ის ამას აკეთებდა შემდეგნაირად: აბრახუნებდა კედლებზე, რაღაც ნივთებს ისროდა, დარბოდა და ასე შემდეგ. ეს სრულიად შემთხვევით დავაფიქსირეთ. ახლა კარგად უყურეთ და მოусმინეთ.
ეხლა სხვა შესახვე ამიდიოთ. ისე ჩვენ. ალბათ. გოჩი. მაყოს. მაგით არ გახვიდე ბიჭო, ხმა იქიდან იყო. მერე და წამოვა. მერე მივიდეთ ან. მერე მივიდეთ არა, ჯერო. გოჩი. მაგიდან იყო რაღაც ხმისავით რა. რა უნდა ყოფილიყო ამას არ ექნებოდა. შენ ძალიან წინ მომოდიხარ მაინც, წეღა კი გარბობი და. გარბობი მაგრამ ჩემო რაღაც ხმა იყო. არ გაიგე ბიჭო, მაგით უარესია. წამო, ბა გავიდე და ვაქ აღარაფერია ისეთ. აუ, ჩემი დაიხო ეს. მერამდე არის აქვი მე? წამო, ბა. რაღაც ფეთოს რაღაც ხმა ისმის ე? აუ წამო. არაფერი. ხო. სანამ აუ ისმის რაღაც ფერ. ბატრიე. მოდი მომყივი. კაი რა. ვინ არის ე? გამოდი. გამოდი არ გაშინი. წამო. დაანათებით. გასასვლელთან ახლოს. აქ რა ოთახი. შემოყევით რა მოდი. რანაირად. შემოყევით რა. წამო. საშიშია რა. გვიდა არ გვიდა რა. საშიშია ბატრი აუ გვიდა. კაი შემოდი. მანდეთანის გასვლას აიფიქროთ. ბადრი ვაფშე საძულო. იქნება ზემოდანაა ხო ბიჭო, ვინიაკეთ ბუნკერი ხო ის ქალაქის ქვეშ. საშიშია ბადრი უკვე ახლა წავედით. თუ იმე ხარ გამოდი ე? შეიძლება იქიდან მოდიოდეს. როგორც ხედავთ ხმა არსაიდან მოდიოდა და ვერავის ვაფიქსირებდით, მაგრამ 100% დარწმუნებულია რომ იქ ვიღაც იყო, ვინ ჩვენ შეშინებას ცდილობდა. და აი ვიდეოს ბოლოს უკვე ადამიანის სახის სილუეტი დავაფიქსირეთ, რომელიც ძალიან ბუნდოვნად და ცუდად ჩანს, ვინაიდან ეს მოქვს გადაღებული 2018-ში ჩემი ძველი ტელეფონით, თანაც სიბნელე იყო ცუდი განათება, რის გამოც ხარისხი დაბალია. წამო. აკეთა გასასვლელი, წამო. გასასვლელი კი ვიცი. შვიდი საშიში მომენტი უკვე გაჩვენეთ. ერთი გამოქვაბული საყინულიდან, რომელიც არის უზარმაზარი ზომის მღვიმე, დანარჩენი 6 კი ამავე მიტოვებული ბუნკერიდან, რომელზეც უკვე ძალიან ბევრი ადამიანი წერდა, რომ ყველაფერი დადგმულიაო, მაგრამ ეს მე ნამდვილად არ მანახურებს, რაც მოხდა რეალურად, მე ის გადავიღე და გაჩვენეთ. შემდეგი ვიდეო, ანუ მერვე საშიში მომენტი გადავიღეთ ზაფხულში, რომელსაც ახლა ეკრანზე მალევე ნახავთ. ვიდეო, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, გადაღებული არის 2019 წლის აგვისტოს რაჭაში. ესეც მე და ჩემმა ძმაკაცმა ნუკრიმ გადავიღეთ ჩვენს ბოლო ლაშქრობაზე. ამავე წლის ბოლო ლაშქრობაზე, როდესაც მე და ნუკრიმ სრულიად შემთხვევით ნაქერალას უღეტეხილის მეორე მხარეს, რომელიც უკვე რაჭისაკენ მოემართება და ეშვება, აღმოაჩინეთ, როგორც უკვე ვთქვი, სრულიად შემთხვევით პატარა ზომის შესაძრომი კლდეში, გზის პირას. ჩვენ შევედით და რას ვხედავთ? ეს აღმოჩნდა უზარმაზარი ზომის მღვიმე, რომელიც დეტალურად დავთვალიერეთ და ბოლომდე გავედით. ნუ რა თქმა უნდა, შუაში 3-4 ჩასასვლელი იყო სიღრმეში, სადაც არ ჩავედით, რადგანაც შეიძლება იქიდან ვეღარ ამოსულიყავით. როდესაც გავედით მღვიმის ბოლოში, ერთხელ გავიგეთ უცნაური ხმა. თითქოს და რაღაცამ დაიღრიალა, ძალიან შეგვეშინდა და გამოვიქეცით. მეორე ხმა უკვე ვიდეოს შუაში იყო, მღვიმის შუა ნაწილში, სადაც ისევ ღრიალის ხმა გავიგეთ და მესამეჯერ უკვე მაშინ, როდესაც მღვიმიდან გამოვედით, ვიდეო გავთიშე და მესამე ხმა გავიგე ისევ მღვიმიდან. გადავამოწმე სანდო პიროვნებებთან, ვინებიც მღვიმეებს იკვლევენ, მსგავსი ადგილები იციან დეტალურად და ასე შემდეგ და ყველა მათგანმა მითხრა, რომ ეს არის დათვის ხმა, რომელიც შეიძლება მღვიმეში ხშირად ბუდობდეს. უყურეთ ამ ვიდეოს. მეგობრებო, წინიდან იყო რაღაც ხმა, ესეთი. დავიხადა დავაკვირდა. მარა, რა უნდა? ფუშინი, როცა ვიდეოს ვიღე, მაშინ რატო არ არის არაფერი? ხა, წინა გადავიღე, თორე არაფერს ხედავ. ვაი, და ჩუ. შეიძლება მიწა გამოსცემს. მიწი სიღრმე. შეიძლება? ჩუ.
ასე რომ მეორე დაჩამწვეტია რა ხო? სტარტ მიდი და ფიქრობთ. Ara ara feriye. Ara kamas rakam olsun da hey. Mitis sihirmiden amudiyoda. Ეს ინფორმაცია ბევრჯერ გადავამოწმე, ბევრს ვანახე, ბევრს მოუყევი იგივე ადგილების შესახებ და ყველა ვინც ერკვევა მხიმლებში და გამოქვაბულებში ერთი რაღაც მითხრა. ეს არც ქარისხმა, არც ჰაერის, არც წყრის, არც სხვა რომელიმე ცხოველის, ეს არის დათვის ხმა, რომელიც ასეთ გამოქვაბულებში ხშირად ბუდობს. მით უმეტეს ეს მღვიმე ცნობილი არ არის და იქ ადამიანები არც კი შედიან. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ ვიდეოზე. Ხოლო ვიდეო რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ, გადაღებული მაქვს სექტემბერში, წელს ქობულეთში. ეს გადავიღებ ბამბუკების ტყეში. ვიდეოს განმავლობაში ბევრი წერდა, რომ სხვადასხვა ადგილზე დააფიქსირეს რაღაც უცნაური, რაც პირადად მე ვერ დავინახე, მაგრამ ვიდეოს ბოლოს 12 წუთის შემდეგ უკვე რაღაც უცნაური ხმა მართლაც არ დაფიქსირებული. ნამდვილად არ ვიცი ეს ხმა საიდან მოვიდა, მე არ ვიცინი. Არც ტელეფონის ხმა, არც წვიმის. Убралот каргат моусминет чоулебри да шенелебул кадрсац да шенкомში გამოხატეთ თქვენი აზრი. Კიდევ ერთი ნესტის ჭია ნახე. Карго ხედავთ? Ეს არის ნესტის ჭია, ნესტი ძალიან უხედავთ? ხედავთ. ხედავთ. მოკლედ როგორც ხედავთ ეს ნამდვილად უცნაური ხმა იყო და თქვენი აზრი მაინტერესებს კომენტარებში თითოეულ მომენტთან დაკავშირებით. Ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, თქვენ უყურებთ BBR Facts, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი, რაც მეტი გამოიწერთ და მეტი აქტიურობა იქნება, მით მეტი საოცარი ვიდეო გამოამომავალში. მაშასე გემშვიდობებით, ნახვამდის. დღეისათვის კი სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გაუზიარეთ მეგობრებსაც. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ნახვამდის.